თავისუფლების მიღმა არის პოდკასტების სერია, რომელიც ევროპული ქართული ინსტიტუტისა და ფრიდრიხ ნაუმანის ფონდის თანამშრომლობით ხორციელდება. პოდკასტების სერიას დღეიდან ვამატებთ ბლოგს განათლების შესახებ, რომლის პირველი სტუმარიც იქნება გიგი თევზაძე, განათლების ექსპერტი და მკვლევარი. მოგესალმებით, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია გიგი თევზაძე. გამარჯობა ბატონო გიგი. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. პირველ რიგში ეს ჩვენი პირველი პოდკასტია განათლებაზე. ამიტომ ძალიან მოხარულები ვართ თქვენ ხართ ჩვენი პირველი სტუმარი. რადგან პირველი გადაცემა, ესე ვთქვა, და რადგან ჩვენი ორგანიზაცია ფრიდრიხ ნაუმანის ფონდიც უფრო თავისუფლების იდეით არის გამსჭვალული, პირველი კითხვა თქვენთან იქნება ესეთი. რა არის თქვენთვის თავისუფლება და რა კავშირშია ის განათლებასთან? ხო. თავისუფლების ბევრი ის არსებობს, ბევრი განსაზღვრება არსებობს. მე ფიქრობ და ანუ მდივარ ემპირიული განსაზღვრებიდან თავისუფლება ეგ არის მაქსიმალური შესაძლებლობა განახორციელოს საკუთარი სურვილები. და შესაბამისად განათლებას სწორედ ამისთვის არის, რომ ასწავლოს ადამიანს როგორ და რა გზებით უნდა ჯერ გაიგოს რა უნდა და მე როგორ და რა გზებით უნდა განახორციელოს ეს საკუთარი სურვილი. მაგრამ განათლება ძალიან იმასია, ძალიან პირდაპირ კავშირში არის იმასთან, თავისუფლებასთან და როგორც არის მოწოდებული საზოგადოებაში განათლების მიერ თავისუფლება, პრინციპში ისეთივე მე საზოგადოება. ხო, რამდენად თვლით, რომ ყველა განათლებული ადამიანი თავისუფალი ან პირიქით? განათლებული ადამიანი არის არსებობენ განათლების სისტემები, რომლებიც საერთოდ წყობენ ხელს თავისუფლებას. მაგალითად, ესეთ განათლების სისტემაა საქართველოში. კარგი მაგალითია, ცხოვრობთ ეგეთ სისტემაში. დამასწარეთ ამ კითხვის დასმამდე და თქვენთან. ამიტომ საქართველოში ვერ იტყვი, რომ ადამიანს, რომელსაც ფორმალური განათლება აქვს მიღებული, რომ ის თავისუფალია. შეიძლება იყოს თავისუფალი, თქო, მაგრამ ეს არ იქნება იმ განათლების სისტემის დამსახურება, რომელსაც მან ისწავლა განათლება მიიღო. ჩემზე კარგად მოგეხსენებათ ალბათ, რომ აი ჩვენ პოლიტიკის დოკუმენტში გვიწერია ზოგადად ეროვნული განათლების დოკუმენტში, რომ საქართველოს მიზანია ლიბერალური ფასეულობების გავრცელება საზოგადოებაში. რაღაც მხრივ თავისუფლების ასე ვთქვა, ხო, რაც პირდაპირ მოიაზრებს სიტყვა. რამდენად თვლით, რომ სკოლა, უნივერსიტეტი ან სკოლამდელი დაწესებულება ან რაიმე ფორმალური განათლების სფერო ამას ანიჭებს დღეს? 5-6-ში. ხო, იმის მერე ძალიან ბევრი შეიცვალა განათლების თეორიაშიც, განათლების პოლიტიკაშიც, ხო, და ეხლა ამისი ჩაწერა არ ამგონია რომ ადეკვატური იყოს რამენაირად, რა. იმიტომ რომ მე მგონი უბრალოდ უნდა ეწეროს, რომ განათლების სისტემის მიზანია რომ ადამიანები იყვნენ ბედნიერები. ეს ყველაზე უფრო ეს არის. ადეკვატური იქნებოდა განათლების სისტემის მიზანი. მაგრამ იმის და მიხვდებათ, რომ ეს ჩანაწერი, რომელიც არსებობს არმოძველებული, მაინც არ ხდება. არანაირად არ ხდება, არანაირი ლიბერალური ღირებულებების გავრცელება. პირიქით, შეიძლება თქვა, რომ საქართველოს განათლების სისტემა არცელებს ანტილიბერალურ ღირებულებებს, ხელს უწყობს ადამიანების მიერ ერთმანეთს დაქვემდებარებას და არანაირად ხელს არ უწყობს ან თუნდაც თავის, როგორც თქვი უკვე, ან თუნდაც თავის ფულის იდეას, ან თუნდაც მსგავსი რაღაცის გავრცელებას. რატომ მკითხავთ და თავი ამბავი, ეს იმაზე არ არის ლაპარაკი, რომ დაუშვათ სახელმწიფოებებში აწერია. ნუ სახელმწიფოები არ არის კარგი, მაგრამ ნუ შეიცვალა მაინც საბჭოთა კავშირის მიერ სახელმწიფოები ყველა არა, მაგრამ ნუ ასე თუ ისე ეს სახელმწიფოებში წერია, რაღაცა წერია თანამედროვე, კი დაუშვათ წერია. მაგრამ ჯერი სახელმწიფოებო ეს არ არის თავი განათლების სისტემაში, ეს არის დამხმარე ინსტრუმენტი და სახელმწიფოებო არაფერსაც არ წყვეტს საბოლოო ჯამში. მაგრამ თავი რაც არის ჩვენ განათლების სისტემაში, იმიტომ ის როგორ არის, ის როგორც სისტემა არის სუპერცენტრალიზებული და შესაბამისად აბსოლუტურად არათავისუფალი. აი ზუსტად ეგ კითხვა მქონდა თქვენთან. შეიძლება თუ არა რამე ამ კუთხით თქვენი აზრით, მე როდესაც ამაზე ვსაუბრობ ხოლმე ჩემ მეგობრებთან ან სხვა დაინტერესებულ პირებთან, ვამბობ რომ სისტემა ამ მხრივ საბჭოთა კავშირის მიერ სინამდვილეში არ შეცვლება. აი ეს ვერტიკალი მართვის, დაქვემდებარების, დირექტორის არჩევის, შემდეგ დირექტორის მასწავლებელთან ურთიერთობის, იქნება სკოლაში, უნივერსიტეტში რექტორი, პროფესორები, ანუ დარჩა ის, რაც იყო საბჭოთა კავშირის დროს. შეიცვალა რაღაც ფორმები, გავარემონტეთ შენობები, დავდგით კომპიუტერები, ვიზახით რომ ავითარებთ კრიტიკულ აზროვნებას, თუმცა სინამდვილეში უფრო ხშირად მგონია ხოლმე რომ ვახშობთ ამ პროექტს. აი თქვენ რას ფიქრობთ ამ კუთხით? ვაში ისტორიულად თუ შეხედავთ, რაღაცეების ცვლილებების მცდელობები იყო. ბოლო-ბოლო ისა კერძო სკოლები არსებობენ, კერძო უნივერსიტეტები არსებობენ. იურიდიული ფორმაც შეცვლილია, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დროს საბჭოთა კავშირის საერთო 2002 წლამდე საერთოდ ეს ისინი სასწავლო დაწესებულებები იურიდიულად განიხილებოდნენ როგორც განათლების სამინისტროს ნაწილები.
ეს ყველაფერი შეიცვალა. მაგრამ ეხლა რაც ხდება, ეხლა ხდება და დიდი ნაბიჯებით უკან სვლა, ანუ ცენტრალიზაციისკენ ისევ. იმიტომ რომ რაც იყო მიღწეული, ბავშვო, თავისუფლების ელემენტები, თუნდაც ამ კერძო სექტორის გაჩენა, მეტნაკლები თავისუფლება, სასწავლო გეგმების კონსტრუირებაში და ასე შემდეგ, ეს აღარ არის, უბრალოდ აღარ არსებობს და ყოველ დღე, ესე იგი, ყოველი გამოშვებული განათლების სამინისტროს მიერ, ყოველი ესე იგი, გამოცემული ბრძანება თუ რეგულაცია ისევ აბრუნებს ამ სისტემას ცენტრალიზაციისკენ. ახლა ეს ალბათ იკითხავთ, რომ მერე რა, იმიტომ რომ მაგალითად ერთი ის იყო ერთი ექსპერტ არ ვიცი ეს ექსპერტი იყო, მაგრამ ამ დრო განათლების ექსპერტი ვარო. ხო, ბევრი ასეთი ექსპერტები ხოდა. ესე იგი, როდესაც სამაზე ლაპარაკობდით, ვითხრობ კი, მაგრამ რა შეჭირდება საქართველოს დეცენტრალიზაცია, იმიტომ რომ საქართველო ხო ამერიკის ერთი შტატის ხელაა. ესეთი ეს არ არის დამოკიდებული იმაზე, ხო? დეცენტრალიზაცია არ არის დამოკიდებული იმაზე, რამ ხელა არის სახელმწიფო. დეცენტრალიზაცია არ არის დამოკიდებული იმაზე, რამდენი განსხვავებული ტიპის და სამეურნეო კულტურული განსხვავებები რამდენი ამაზე არის დამოკიდებული. და ამიტომ დეცენტრალიზაცია ძალიან ბევრ ამას ცვლის და სხვანაირად ავითარებს, ვიდრე დაუშვათ განვითარდებოდა ცენტრალიზაციის დეცენტრალიზაციის პირობებში. იმიტომ რომ ეს ყველაფერში ჩანს, აი რატო არ თბილისი თავკომბალა, ხო? ახლა თქვენ პასუხი შეიძლება იყოს, რომ იმიტომ რომ რაღაცა ძირითადი ესეთი რაღაც საწარმო საშუალებები რაღაც თბილისში თავმოყრება. თბილისში იმიტომ ეს ძირითადი საწარმო საშუალებები, ასე ვთქვათ, თავმოყრილი, რომ გადაწყვეტილების მიღება თბილისში ხდება. ამიტომ ყველა საქმე ურჩევნია იყოს იქ, სადაც გადაწყვეტილება მიიღება. და სკოლაც ესე არის მოწყობილი, ანუ როდესაც მოსწავლე ხედავს რა დამოკიდებულებაშია მასწავლებელ დირექტორთან, დირექტორის სამინისტროსთან, თვითონ ეს მასწავლებელი როგორ სისტემას თავაზობს ურთიერთობის, მე იმას ეს არანაირი სურვილი არ უჩნდება და ვერანაირად ვერ სწავლობს, რომ იყოს თავისუფალი. ხო, რას ამბობთ, რომ ნორმადირებს უკვე ასეთ ურთიერთობას? ხო, ეს ნორმა და საერთოდ არანაირი ესა გამოცდილება მას ესეთი თავისი პიროვნული გამოცდილება რა არის თავისუფლება ან რა არის დამოუკიდებლობა, რა არის კრიტიკულად, ნუ უბრალოდ არ აქვს. უბრალოდ ამასაც შემდეგ, როდესაც ის სკოლიდან გამოდის, არ ამთავრებს ამ სკოლიდან გადაწყვეტს, რომ იქაც იგივე სისტემა ხდება, იქაც ხდება იგივე დაქვემდებარებული, ურთიერთ დაქვემდებარებული სისტემა, ვერტიკალური განაწილები და საბოლოოდ მივდივართ იქამდე, სადაც ახლა ვართ. ეხლა დღესაც ხდება საქართველოში, ეს არის სუპერ ცენტრალიზებული, მაგრამ საბჭოთა კავშირის დროსაც არ იყო ესე ცენტრალიზებული, როგორც დღეს არის ცენტრალიზებული განათლების სისტემა, ორივე, ანუ ისიც უმაღლეს განათლების სისტემას და ისიც სასკოლოს და ისიც სახელობოს. კი, დავამატებდი ჩვენი მაყურებლისთვის, ვიტყოდი, რომ მე ვასწავლი კერძო სკოლაში და ბევრი სხვადასხვა სახელმწიფო რეგულაციების გამო ორჯერ მეტი სამუშაოს გაკეთება მიწევს რაღაც ასე თქვით, საბუთო მანია, ბიუროკრატია, რადგან ესე თქვით დაცული ვიყოთ იმისგან, რომ სახელმწიფო მერე სკოლას არ დაესხას თავს, რაღაც არ მოთხოვს. ორი ჟურნალი გვაქვს, ერთი ჩვენი ელექტრონული ჟურნალი გვაქვს, რომელიც გაცილებით უფრო კარგია და იმისთვის, რომ სახელმწიფოსაც რაღაც რეგულაციები შევასრულოთ სახელმწიფო რეგულაციებით, მერე ხელით გადმოგვაქვს ციფრები და ვთვლით, ეს არის ყველაზე დამღლელი პროცესი ალბათ, ხო? ჩემთვის. ერთ-ერთი და ჩემი ხვა კოლეგებიც, ეს მხოლოდ იმიტომ, რომ სახელმწიფო რაღაც ბიუროკრატმა ერთ-ერთმა არ ინება, რომ რაღაც დაწეროს ან შექმნას ან კანონი ან მინისტრმა ბრძანება, რომ შესაძლებელი იყოს სხვა ალტერნატიული ჟურნალის გამოყენება სკოლაში. მე ერთი ელემენტარული მაგალითი, რაც პირადი ჩემი გამოცდილებიდან შემიძლია. ხო, მე ეს იძულ ფაქტიურად იძულება, რომ მხოლოდ ლიცენზირებული, რაც ქვია, აკრედიტებული სახელმძღვანელობით ისწავლო თავისუფლება თითქოს არის, მაგრამ იმდენ დასაბუთება უწევთ მასწავლებლებს ამ იმის თავისუფლების, რომ ჯობთ ურჩევნით რომ არ გააკეთონ და დაუშვით ისე სამინისტროს აღიარებული სახელმწიფოთვის ასწავლონ და ასე შემდეგ. ბევრი ხელი შემშლელია. იგივე დაუშვით როგორ ხდება პროგრამების რეგულირება უმაღლეს განათლებაში. ხო, ფაქტობრივად ჩვენ მივიღეთ აკრედიტაციის სამსახურის ქვია, მაგრამ სინამდვილეში არის უმაღლეს განათლების სამინისტრო, რომელიც აი გაუგებარია თავისუფალი მეცნიერებების პროგრამის აკრედიტაციას აკეთებს. რატო? სად ხდება, სად უნდა ხდეთ, ხო? მაგალითად, ან რა ვიცი, ბიოლოგიის, ან იმის, აი სად არის ან თუნდაც ფილოლოგიის პროგრამის აკრედიტაცია. მე გამოდის ისე, რომ ყველა უნივერსიტეტს ერთნაირია. ერთნაირი შეიძლება არ აქვს, მაგრამ ესეთია რა, აი გაუგებარი იმით ხდება კრიტერიუმებით. ერთნაირი შეიძლება არ აქვს, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ცდილობს აკრედიტაციის სამსახური და ალბათ მიაღწევს საბოლოოდ ამას, რომ ამ გათანაბრებას და ნიველირებას გააკეთოს ფაქტობრივად გასხოვებას. ნუ ჯერჯერობით ეს არ გამოდის, მაგრამ თვითონ იმას უნივერსიტეტებს ძალიან ბევრი ძულა უწევს და საბოლოო ჯამში ალბათ ისე იქნება, როგორც სკოლების შემთხვევაში, რომ ჩაიქნება ხელს და იყვნენ ხო კარგი რა, ოღონდ აკრედიტაციის სამსახურმა არ მომთხოვოს მეტი ბიუროკრატია და დათანხმდებიან იმ რაღაცა ერთმანეთზე გასწორებულ პროგრამებზე.
და პლუს პრობლემა რა თქმა უნდა იმისი ხო, ესე იგი იმის ესეთ ცენტრალიზებულ სისტემებში როგორც წესი ხარისხი ძალიან ვარდება იმისი პროდუქტიულობის, ან ძალიან დაბალი ხარისხის პროდუქტი, იმიტომ რომ ცენტრალურ სისტემაში ესე იგი არც ერთი არ არის პასუხისმგებელი, ესე იგი არც ერთი თანამდებობა არ არის პასუხისმგებელი იმათ მიმართ, ვის მიმართაც ის ახორციელებს თავისუფლებებს. ანუ მასწავლებელი არ არის პასუხისმგებელი მოსწავლეების მიმართ, დირექტორი არ არის პასუხისმგებელი მასწავლებლების მიმართ, მინისტრის მოადგილე არ არის პასუხისმგებელი დირექტორების მიმართ, და შემდეგ და შემდეგ. რა მოგეთ, ყველა არის პასუხისმგებელი იმის მიმართ, ვინც დგას მასზე ზემოთ. და შეიძლება მომცეთ ესეთ სისტემაში, როცა პასუხისმგებლობის ესეთ სისტემა, ხარისხი იკარგება, იმიტომ რომ არავინ არ ამოწევს იმას, სადაც ეს კონკრეტული ადამიანი ახორციელებს თავისუფლებას მოსილებას. იქ თუნდაც რომ ასწავლოს, ხო? იქიდან ვერანვერ იტყვის, ან ვერანვერ მოხდეს გავლენა თავში ამ ადამიანზე, რომ ანა შეიცვალოს, ან რაღაცა უკეთესი გააკეთოს, ან პროგრამა შეცვალოს. აი თქვენი აზრით სად არის პრობლემა? ანუ რა შეიძლება შეიცვალოს ერთი, რამაც შეიძლება გააუმჯობესოს სიტუაცია ერთი ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ერთი ცვლილებით ეს ყველაფერი მოხდება, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი რა არის? გარდა იმისა, რომ ვიღაცის კეთილინება იყოს, რომ შეცვალოს პოლიტიკური. მთავარი არის დეცენტრალიზაცია, უბრალოდ რა, უბრალოდ უნდა ქონდეს თავი სოფლებს, ქალაქებს, რეგიონებს ამ სკოლის შემთხვევაში საკუთარი გადაწყვეტილების მიღების უფლება. აი ამაზე ბევრი მიფიქრა და არის მზად მაგალითად, აი პატარა სოფლის სკოლა რომ გახდეს დეცენტრალიზებული, თუ აიყოფათ მათ ასე ვთქვათ გამოცდილება იმისთვის, რომ მართონ თავიანთი სკოლა. მესმის რომ რაღაც პერიოდში, როცა მიფიქრი ამ თემაზე, სადაც 5 6 7 წელიწადში ალბათ უკვე ყველაფერი კალაპოტ ჩადგება, მაგრამ ეს 5 წელიწადი ხო არ იქნება სერიოზული ჩავარდნა პირიქით. ამაზე ვარეს რა უნდა იყოს. ხო. რა თქმა უნდა, ესეც ის არის. ამაზე ვარეს რაც მივიღებთ. ოჯერეთ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თუ სახელმწიფო არ მართავს, არ ნიშნავს, რომ არ დაეხმაროს, ხო? აუ, ბევრი ქვეყანაშია დეცენტრალიზებული და სახელმწიფო არც არ იმუშავა, არ ტოვებს სამსახურს მარტო, აქვს დახმარების პროგრამები, აქვს იმისი შემოწმების პროგრამები, ეს ადვილად შეიძლება გააკეთოს, მაგრამ საქართველოს რაღაც ესე ესმით. Ну, ისევ და ისევ ამ ცენტრალიზებული ტრადიციის გამო, რომ თუ ეხმარება, ესე იგი უნდა გეკონდებარებოდეს თან. ანუ ის არ შეიძლება დახმარება თუ არ გეკონდებარება. ხო, არსებობს ესეთი სამინისტროს ცალკეული სამსახური, ესე ვთქვათ, ყველა მუნიციპალიტეტში რესურს ცენტრი, რომლის პირდაპირი ფუნქცია წესით უნდა იყოს დახმარება სკოლების, თუმცა რეალურად მის ანუ კომპეტენცია რა თქმა უნდა არ ყოფნის იმით, რომ რაღაც სასწავლო პროცესის გამოსაბჭებებში დაეხმაროს უფრო ხშირად, არის ხოლმე ესე ვთქვათ რაღაცა მართვის რაღაცა სათავე. ხო, ეს იყო რესურსანტები ჩაფიქრებული როგორც დამხმარე განვითარების, მაგრამ მერე დეცენტრალიზაციაც შეტრიალდა და შესაბამისად რესურსანტებიც გადაიქცნენ უკვე იმათ მართვის ორგანოებად და არა განვითარების დახმარების ორგანოებად. ხო, აი რესურსცენტრები თუ არ ვთქვი ვარდების რევოლუციის შემდეგ შეიქმნა და ამბობთ რომ მიზანი იყო დახმარება სკოლებს, თუმცა შემდეგ თქვენ ვიამბობთ რომ შეიცვალა ეს ყველაფერი და გახდა იყო თუ არა მაშინდელი მთავრობის შეცდომა ეს და შიში იმისა რომ რაღაც შემდგომში რაღაცას ვერ მართავდა სწორად. ეს არ იყო თუ უბრალოდ კომპეტენცია არ არის. არა, არა, ეს არ იყო შეცდომა, ეს იყო სრულად გააზრებული ნაბიჯი, რომ დაინახეს მთავრობამ, დაინახეს რაღაც 2006-2007-ში, რომ შეიძლება არჩევნები წააგოს. და რა კი ითვლება, ითვლებოდა და ეხლაც ითვლება, რომ მასწავლებლები არის თავარი ესა ლოკომოტივი არჩევნების. ამიტომ უბრალოდ მარტივად აი ამიმეთე ამ გადაწყვეტილებით დეცენტრალიზაცია შეიცვალა ისევ ცენტრალიზაციას. და ესე ესე ხდება ესეც რა, ეს 2012-ში როდესაც მოვიდა ახალი ხელისუფლება, იმასაც ჰქონდა ცდელობები, რომ მოდი ხორდ გავაკეთოთ დეცენტრალიზაცია, მაგრამ ძალიან მალე მიხვდა, რომ ამიტომ უშვებს მასწავლებლებს ხელიდან. და დიდი რაოდენობით ამორჩევას. ხო. ისაა სამწუხაროდ იმიტომ ეს მასწავლებელი ხარ არის მარტო მასწავლებელი ხარ მათი ოჯახები და შემდეგ რომელიც უმეტესობა ამ არჩევნებში იყოს მასწავლებელი და მათაც ისევ დაიწყეს ცენტრალიზაცია ასე რომ ეს არ არის მთავრობის შეცდომები, ეს არის მთავრობის სურვილი დარჩეს ხელისუფლებაში. იმიტომ რომ საქართველოს ეს არის ეს ზირო გეიმის პრინციპი, ანუ ნულოვანი თამაში, ესე იგი არავის არ უნდა მაგალითად შეიძლება წააგოს ქვეყანა, მაგრამ სადაც დაუშვა დარჩეს რომელიღაც რეგიონში. და შემდეგ ეს არავის არ უნდა, იმიტომ რომ ეს ვერ წარმოუდგენთ, მათეს ტრადიცია არ აქვს. ახლა რომ ვცნახოთ, ხო? აი ოპოზიციურ პარტიებიდანაც ვინ ითხოვს დეცენტრალიზაციას და ვილაპარაკოს? არც არავინ. ხო, იქ ვიღაცები ამბობენ, კი როგორ არ ჩვენას ესა გვინდა, მაგრამ ესე პროგრამაში ახლა ამ ბოლო დროს იყო ისა, ხო? ვაშაძემ გააკეთა ეს ისა პროგრამის განათლების, ხო, რაღაც. ხო, არაფერი, რაღაცა აი მართლობითი ისე ტრიკები არის, ესე იგი არანაირი დეცენტრალიზაცია, არანაირი პასუხისმგებლობის გაშვება და ამ შემდეგ. მოკლედ არავინ, ესე იგი
ეს შეიძლება თათ პოლიტიკოსების ბრალი არ არის, იმიტომ რომ ისინი სხვა სისტემიდან გამოვიდნენ და მათ უბრალოდ ვერ წარმოუდგენიათ, რომ სხვა სისტემაში შეიძლება სხვა სისტემა იყოს და პრინციპში ისინი თუ ჩამოდიან, ზოგადად საინტერესო ამბავი არის აი ამ განსაკუთრებულ ტექნიკურ დახმარებებს, ხო, იმიტომ რომ ჩამოდიან ამ ტექნიკურ დახმარებებს ექსპერტები ისინი. საერთოდ არ მიდის ლაპარაკი, რას სისტემა როგორ არის აწყობილი, იმიტომ რომ ჩამოდიან, ხედავენ, რომ რაღაცა მითარგმნენ როგორ არის, როგორ არის ორგანიზებული, public არის, ვა public არის, რა კარგია. და ის არიციან, რომ ეს public რო ჩაყვა, ეს არ არის public, არ ჩვეულებრივი გავერმერთელ სახელმწიფო ორგანიზაცია, რომელსაც სახელმწიფო მართავს პირდაპირ. და ასე შემდეგ რა. ამიტომ თვითონ საქართველოს სამწუხაროდ ეს ტექნიკური დახმარება არის სხვა მხარეს, არ დახმარებს იმ მხარეს, რომ გააუმჯობესოს სასწავლებლის შინაარსი, რაღაცა ტექნოლოგიური სიახლეები გამოიყენო, მაგრამ სისტემა როგორ იმართება, ამაზე არც მთავრობას არ აქვს, რა თქმა უნდა, არანაირი ესა, არანაირი სურვილი რომ შეიცვალოს და ისიც რომ ჩამოდის იმის ამ ტექნიკური დახმარების პორტფოლიოში, არანაირი წერია, რომ ამაზე რაღაცა უნდა გააკეთოს საქართველოს და შესაძლოა ჩვენეთ ესეც ვითარება, შეიძლება სისტემა ცენტრალიზებულია და კარგი აქედან არაფერი არ გამოვა. ჩვენ ხარჯავთ ფულს და ტექნიკური დახმარების ფულს უზარმაზარი ხარჯება, რაღაცა გამოსწორდა და საბოლოო არაფერი არ სწორდება. იყო შემთხვევა, როდესაც ესე გერმანიაში ვიყავი რაღაც შეხვედრებზე, ნაუმანის ფონდის ხარდაჭერით და საუბრობდით რამდენიმე ქვეყნის განათლების პრობლემებზე. და როდესაც თქვი, რომ საქართველოში გვაქვს ძალიან სერიოზული პრობლემები განათლების, ამასთან ერთად ვახსენი მონაცემები იყო ყველა ქვეყნის, ჩემთან ერთად იყვნენ ინდოეთი, ნეპალი, სხვა სხვა ბევრად უფრო ესე ვთქვათ დიდი პრობლემების ქვემო ქვეყნიდან, და ვთქვი, რომ 99.8% ჩვენი მოსახლეობის იცის წერა კითხვა, ყველა მიყურებდა, რომ თქვენთან არ არის პრობლემა განათლების. ხანდახან ესე ხوار მიყურებენ ხოლმე ჩვენ, ვთქვათ, იგივე უცხოეთთან ჩამოსული ექსპერტები, რომ თქვენთან ყველა სკოლა საჯაროა, უფასოა და ვთქვათ, წერა კითხვა იცის ხალხში. და წერა კითხვის ცოდნა პრობლემა რეალურად კიდე ვიცით, რომ პრობლემაა უკვე პიზას ბოლო. ხო, იმიტომ რომ წერა კითხვა იცის, ხო, იმიტომ რომ ქართული ანბანი ადვილია. ამიტომ ალბანის წერა კითხვა არის საქართველოს 98%-მა იცის ალბანის ცნობა. ანუ შეუძლია სიტყვაზე აბრის საკითხი ქართულად. ეს არნიშნავს წერა კითხვის ცოდნას. აი თუ ნახავთ ამ პიზის შეფასებით, ანუ წერა კითხვა უნდა, ესე იგი წერა კითხვა იზომება შინაარსის გაგებით, გააზრებით რა. ეს და ამ ცუდი ვითარებაა ჩვენთან. მე მგონი სადღაც 50%-მაც არ იცის წერა კითხვა. ხო, აი რა აუხსნათ მაყურებელს პიზას ტესტის. ну сайт ано орнаერთ საერთოდ ესე წერა კითხვის შეფასება ხდება ორნაირად, ერთი როა ესა, ესე იგი იცი თუ არა ასოების ცნობა და კი საქართველოს ეგრეა ნამდვილად, იმიტომ რომ 98.9%-ით ალბათ იცი ასოების ცნობა, მაგრამ თვითონ რა შეეხება წერა კითხვას, ანუ შინაარსი, წაკითხული შინაარსი გაგებას, რაც ასევე არის მნიშვნელოვანი საზომი, გასაზომი საშუალება და ესეც იზომება, ამ ხრივ საქართველოს ძალიან ჩამორჩება, იმიტომ რომ პიზას ტესტებმა აჩვენა რამდენი 40%-იანი ისა, ხო, პრობლემა. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც აჩვენა არის ის, რომ უახლოესი 10 წლის განმავლობაში პირველად მოვდივართ პირიქით ქვემოთ, ანუ ყველაზე ცუდი შედეგი იყო. ხო, მაგრამ თვითონ ის, ანუ 382 თუ რა, ცუდად არ მახსოვს, არ მინდა რომ ხო არასდროს. ხო, თვითონ შედეგი, ხო, ერთი არა უკან მოვდივართ, მე ხა ეს წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის იმაში, ხო, სკოლის მოსწავლეებში. სკოლის მოსწავლე რო წარმოადგენთ მთელი პოპულაცია, საქართველოს მთელი პოპულაცია, მე ვფიქრობ, რომ აქ ჩვენ გვექნება სადღაც 40-50%-იან შედეგი და ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს კატასტროფული ვითარება და წერაკითხვის, ანუ წაკითხული შინაარსის გაგებას პრობლემა, მე ვფიქრობ, აქვს 50% საქართველოს. და ერთ საინტერესო რაღაცას ვიტყვი, სავარაუდო და იმ 40-45% და ვინც მოხვდა, ვინც ვერი აზრებს წერაკითხვის, ვიღაცები ხვდებიან უნივერსიტეტებში. ხო, ესეც არის ხო პრობლემა, ესეც არის ვიღაცა პრობლემა, იცით როგორი ის არის, როგორი. ანუ ზოგი შეხედულებით პირიქით შეიძლება კარგია უნივერსიტეტში. ცუდი არ არის უნივერსიტეტში ხვდებიან, მაგრამ პრობლემა ამ შემთხვევაში ის არის, რომ ეს ადამიანები საქართველოში თა წერა კითხვა მოთხოვნილი არ არის უბრალოდ რა. და ესეთ მოთხოვნილება ხო არის, არა მაგალითად არ ქვეყნება, აი მაგალითად არ ქვეყნება ხო ფინეთის, სადაც წერა კითხვა მოთხოვნილია, იმიტომ რომ დაიცოდე კარგად კითხვა, იმიტომ შენ პროგრესი არ გექნება რა. საქართველოში ესე არ არის, იმიტომ რომ ეს ციგნიერების დაბალი დონის ციგნიერება ფაქტიურად ხელს არ უშლის არავის კარიერულ წინსვლაში. იმიტომ რომ არ არის ჩამოყალიბებული ესა ეს კარიერულ წინსვლის რა ქვია მაგას გაიდები სახელმწიფო. აი მაგალითად რამდენ არც პასუხი იქნება არც ერთი, მაგრამ აი ეს კითხვა დავსვამ, რომ აი რამდენ უნივერსიტეტში არის თქვენი აზრით ჩამოყალიბებული პროფესორის კარიერული წინსვლის გაიდე. მე როგორც ვიცი, სადაც შეხება მქონია, ერთადერთი ნუ ილიას უნივერსიტეტში აქვთ კარგად ჩამოყალიბებული, იმის გამო რომ რაღაცა. არა, კარგად ილიას უნივერსიტეტში აქვთ კარგად ჩამოყალიბებული, ესა კონტრაქტის პირობები. კონტრაქტის პირობები. ის არა, ის არ არსებობს. არსად არ არსებობს. ანუ აი მაგალითად რა უნდა გააკეთოს იმისათვის, ასკრი პროფესორმა რომ გახდეს სრული პროფესორი, ეს არსად არ წერია. შესაძლოა ეს რაც ნიშნავს, ხო, ეს ნიშნავს იმას, რომ აი ამ ხალხის კარიერული წინსვლა არ არის დამოკიდებული
ისე ცოტა უხეშად რო ვთქვათ, არ არის დამოკიდებული ციგნიერებაზე. სხვა რაღაცაა. შეიძლება ამაზეც არის დამოკიდებული, მაგრამ ჩვენ ეს არ ვიცით რა. ხო, ოთხშაბათს ალბათ ვერსად. თითქმის ყველა სფეროში ასეა. ხო. თუ არც თქვენ ჩემზე კარგად გეცოდნებათ, კვლევები აჩვენებს, რომ ანუ ბაკალავრიას და მაგისტრატურის დამთავრებას არ მოქმედებს ხელფასის ზრდაზე. ხო, რომ თუმცა იყო, რამდენიმე კვლევა თუმცა იყო აჩვენებს. დრო რომ მოქმედებდა. ეხლა ისევ, ეხლა ის კვლავ აღარ მოქმედებს, ალბათ. მოქმედებს დასაქმებაზე, მაგრამ არა ხო, ხელფასის არ ზრდაზე, ხელფასის ხო? ზრდაზე, ხო. ანუ ჩვენ ეს რას ნიშნავს? ჩვენ არ ვაფასებთ უკეთეს განათლებას, ან არ ვენდობით. მე ძალიან ბევრი დამსაქმებლისგან, ესე ვთქვათ, მომისმენია ის, რომ უწევთ საქართველოს დამსაქმებელს ადამიანის ხელახლა გადამზადება და დიდი რესურსი ჩადება ამაში, ეგ იმიტომ რომ ეგ ბევრგან არის ეგრე, იმიტომ რომ ხეთ იმით უმეტეს ამ ტექნოლოგიურ იმაში პირობებში ის არის ბევრგან ამზადებენ ისინი. დიდი კორპორაციები თავის თანამშრომლებს, მაგრამ აქ იმაზე ლაპარაკობენ, საიდან ამზადებენ. აქ თუ არა იმან დაბჭოთ საკმარისი საბადოც უნდა გადამზადებისათვის, თუმცა კვლავ ჭირდება ესა იმ საბადო ცონის მიცემაც, რომელიც აუცილებელია ამ გადამზადების დაწყებისათვის. და პრობლემა ისიც არის, რომ ანუ კრიტერიუმი სახელმწიფოს, ხო, თქვით რომ ყველაფერი სახელმწიფოსია, ხო? ანუ განათლების სისტემა განსაკუთრებით, ხო? ხო, და კრიტერიუმები თვითონ სახელმწიფოს არ აქვს ამ თავისი ხარჯვის იმისი შეფასების. ხო, გუშინ გამოქვეყნდა, მე მგონი, ფორბსის სადრო თანხმოურავის რეიტინგი გაკეთებული, ანუ ის კონდა შედარებული ქონდა სხვადასხვა უნივერსიტეტები საქართველოს, ნუ რაღაცა იყო, მაგრამ ნუ ისეთი კარგი დამუშევარია, ნუ კითხები რა თქმა უნდა არის, მაგრამ ნუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შედეგი რა იყო აქ ამ კვლევის, რომ სახელმწიფო ესე იგი არ აფინანსებს, ესე იგი არ აძლევს უნივერსიტეტებს დაფინანსებას და დახმარებას ხარისხის მიხედვით. ნუ პირიქით სურათი დადოთ, ანუ ეხმარება უნივერსიტეტს, სადაც შედეგი არ არის. სკოლების მიხედვითაც მსგავსად არის თითქოს. სკოლებში არის, სკოლებში სხვა გამოთანხმება არის, სკოლებში სხვა ვითარება, იმიტომ რომ სკოლებში რაღაცა მილიონი ფორმულა არსებობს და რაღაცა ართული ფორმულები როგორ დაეხმაროთ რაღაცა, ეგ მაგხრივ სკოლას ყველა ვარიანტი უნდა მიცეფული, სხვა ამბავი როგორ გამოიტანოს, მაგრამ ეს რაღაც ხადი სურათი და სანდრომ იმ აზრით რა წარმატება არ ფასდება სახელმწიფო. ხო, აჩვენაროს პირიქით ხდება, ანუ წარმატებულ უნივერსიტეტებში ხდება ფულის ჩასხმა. და რასაც ქვია რაღაცის დაუშვათ გამოსწორების აღუდგენელს რაღაცის პროგრამა, რა იქ არ ხდება, იმიტომ რომ იმას შედეგები საერთოდ არ აქვს, რომელ უნივერსიტეტების დახმარებაც ხდება. ხო, და ეს რატო ის, იმიტომ არის, რომ თვითონ სახელმწიფოს არ აქვს კარგად გაცნობიერებული სამინისტროს, შეიძლება პრინციპში აქვს კიდეც და, მაგრამ ეს მაინც იმას მოძებნებს, ცენტრალიზაციას მოძებნებს, არ აქვს კარგად საერთოდ არ აქვს ჩამოყალიბებული, რას ნიშნავს ხარისხი. ხო, აი მაგალითად, როდესაც აკეთებს აი ეს კვადაღებული ისო აკრედიტაციას, ხო, რას აკეთებს, ხო, ესე იგი პრინციპში არასოდეს ან ნაკლებად ხდება შემოწმება სამეცნიერო ხარისხის და ხდება უფრო ფორმალური დოკუმენტების პროგრამა როგორ არის დაწერილი ასე შემდეგ შაბლონი რამინასწორად. ხო, რა ძალიან აკვირვებს იმათ ამ უცხოელებს, რომ ჩამოდიან და სხვა კითხებიან, რომ კი, მაგრამ ბიუროკრატმა როგორ უნდა ასწავლოს პროფესორს, როგორ უნდა დაწეროს პროგრამა. მაგრამ საქმეც იმაშია, რომ და ეს ისეთ პარადოქსული ვითარება კი არის, მაგრამ საქმეც იმაშია, რომ უმეტესობა პროფესორების ხარისხი და ბიუროკრატების ხარისხი არ გამსხვდებათ მაინც. დამწუხარებელი, მაგრამ ფაქტია. არ განსხვავდება. ამიტომაც ახლა ეს ვითარება არის ეგეთ, რომ უბრალოდ ეს არის ორი ადამიანი, რომელიც არის დაახლოებით ერთნაირი კვალიფიკაციის, ეს პროფესორი ხო მეორე ბიუროკრატი და არაფერი თვალებში უყურებ ერთმანეთს და რაღაცას აკეთებს და ამიტომ ამათ ესე იგი არანაირი პროტესტი არ ჩდება დაბჭო არც იმ პროფესორისაგან, რატო ეს ვიღაც ბიუროკრატი რატო მასწავლის და არც იმას არ უჩდება დაბჭო ბიუროკრატს ინდექსიდან ჩდება, რომ მე როგორ ვასწავლი, იმიტომ არანაირად ის ხედავს უბრალოდ თავისნაირ ადამიანს კვალიფიკაციით და გამოცდილებით და ყველაფერი და რატო არ უნდა ასწავლოს ბოლო-ბოლო, ხო? თუ ცენტრალიზებული სისტემა ამ საშუალებას აძლევს. აი ცენტრალურ სისტემაზე დაგისვათ კითხვას, არის თქვათ სხვადასხვა სისტემები, ცენტრალიზებული განათლების სისტემა, მაგალითად ჩინეთი, რომელიც ერთი შეხედვით წარმატებულია, ხო? თქვათ იგივე პიზას გამოსდებთ ოღონდ კონკრეტული ქალაქების მიხედვით, ვავიღოთ ჩინეთი, იმიტომ რომ იქ მასიური, ასე ვთქვათ, ზოგადი განათლება ცოტა რთული მისაღწევია ფინანსების გამო. თქვათ, აქვთ სერიოზული წარმატებები, მათ აქვთ ტოპ 100 უნივერსიტეტში 8 ჩინური უნივერსიტეტია, აქვთ სერიოზული მიღწევები კვლევებში, ტექნოლოგიებში და ნუ განათლება ეს არის. თუმცა სისტემა არის აბსოლუტურად ცენტრალიზებული. შეიძლება რომ თქვათ, რომ ან კარგი მაგალითია, შევადაროთ თქვათ ქართული სისტემა ჩინურ, რა თქმა უნდა, ხა სიდიდით არ ვადარებ და მასშტაბურობით სწორია ესეთ შედარება და შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ უბრალოდ არ გამოგვდის ორგანიზება და იმათ გამოდით და იმიტომ ამართლებს მათი სისტემა. რამდენი უნივერსიტეტია ჩინეთში სულ? ეხა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ბევრი. ძალიან ძალიან ბევრი, ხო, 8. ეს ალბათ 1%-ის არ არის. ბატონო. ხო, ჩინეთს ჰქონდა ეს პროგრამა დაიწყო, მე მგონი, 31 საუკუნის დასაწყისში ამ იმისი
ასი საუკეთესო უნდა ეს პროგრამა ხო და ძალიან ბევრი ფული იმას ქნება. ანუ ჩინეთის წარმატებას მე ვფიქრობ, არა ვარ ხო თქო და ჩინეთის განათლების სპეციალისტი, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩინეთის წარმატების საფუძველი ეს არის არაპროპორციულ განაწილებათ ანხების. ჩინეთს აქვს ძალიან ბევრი ფული, ეს ძალიან ბევრი ფული ძალიან პატარა GDP-ში გამოიხატება, როდესაც ერთ ადამიანზე გასვლა ხდება და მათ შეგვიძლიათ, რომ ეს რაღაც სიტყვაზე 8, 10 თუ რაღაც 100 უნივერსიტეტს მისცენ განსაკუთრებული ფული დაუშვათ სხვა სიტყვაზე, სხვა კიდე 800 უნივერსიტეტთან შედარებით და შემდეგ ქონდეთ წარმატება. მაგრამ საქართველოს შეგვიძლია პრინციპში ეგრე გააკეთოს, რომ აიღოს და დაუშვათ ერთი რეგიონი. რეგიონი არა, დაუშვათ ჩა, მაგრამ არ ეყოფა ფული უბრალოდ საქართველოს, როგორ არის ის, რომ აი მაგალითად ის იგივე ის რომ განახორციელო, დაუშვათ იგივე ტიპის ინტერვენცია რომ განახორციელო და დაუშვათ აი დაისახოს მიზნად, რომ აი მოდი ახლა მე ისე ვიზამ, რომ ამ ასეულში საქართველოს ერთი უნივერსიტეტი მაინც მოხდეს. ეს ერთი უნივერსიტეტი ვერ მოხდება, იმიტომ რომ ფული არ იქნება ამდენი, რა შეიძლება მოხდეს ერთი დეპარტამენტი, რა შეიძლება მოხდეს ერთი ფაკულტეტი. ერთი ფაკულტეტი. ხო, ფაკულტეტი, მაგრამ ის ვერა, იმიტომ რომ დანარჩენი ფული ამისათვის საქართველოს არ ეყოფა. ახლა თუ შევადაროთ იმას, ამ 100 უნივერსიტეტის ეს წლიურ ბიუჯეტებს და სოფლის საკუთო 100 უნივერსიტეტის წლიურ ბიუჯეტს, რომელიც წლიურ ბიუჯეტი ზოგიერთის საქართველოს ბიუჯეტზე უფრო მეტია. ხო და ამიტომ აქ ამ შემთხვევაში გამოსავალი ეს არ არის რა, გამოსავალი არ არის დაუშვათ ის, რომ ახლა დაიწყო და რაღაცას დაიწყო ყურადღების მიქცევა, ამიტომ ყველა ესეც ხო ის არის, ესეც სასაცილო შეცდომა არ არის, უცოდინარობა, ყველა მთავრობა მაგას ცდილობს. ხო ახლა მე ავდგები და ერთ კარგ უნივერსიტეტს ავაშენებ, ხო საკაშვილის მთავრობაც ცდილობდა ამას, ივანიშვილის მთავრობაც ცდილობს ამას, მაგრამ ეს არ არის გამოსავალი არანაირად, იმიტომ რომ ერთი კარგი უნივერსიტეტი ჯერ დაიწყოთ იქიდან, რომ ბევრს გონია საქართველოში განსაკუთრებით პოლიტიკოსებს უნივერსიტეტი ეს არ კედლები, ეს არის ერთი დონე იმის შეცდომის რა და სასაცილო, მეორე არანაკლები სასაცილო და შეცდომის დონეა, როცა გონიათ რომ უნივერსიტეტი ეს არის ლექციები, ეს ბევრს გონია ძაა აი ყო იმასა საქართველოში ისიც არის ხო იმდენად გავრცელებული. ხო, უმეტესად ვითარდება სასწავლო უნივერსიტეტები ჩვენთან და არაკვლევითი. აც ვით გამთარება არ ხია მაგას რა. იქნება, იქნება, ხო, სასწავლო უნივერსიტეტები იქნება. ეგეც არის, რომ ესე იგი საქართველოს საერთოდ იმასთან აი ამ ესე იგი ყოველდღიურმოწყალებაში პროფესორს ყველა ლექტორი. რატო? იმიტომ რომ მის ძირითადად საქმე არის ლექციების კითხვა. და ეს დაბერს გონია. და სამწუხაროდ ეს ლექტორების უმეტესობა ანუ არარამის საინტერესოს თავაზობს სტუდენტებს, არამედ ჩვეულებრივ დიდაქტიკას და ისიც ხშირად არ არის ისე დახვეწილი როგორც უნდა იყოს. ხო, თან ახლა როგორც წესი ეს არის ესა რაღაცა წაიკითხოთ ორჯერ და მე მოყვება მოლტინგში და ფესებში. ხო, მითუმეტეს თანამედროვე სოფლიოში ეს არის ლექტორობა, ლექჩერინგი ნენელ ეს ხდება ხრება, იმიტომ რომ აი ამ პირველმა 10 უნივერსიტეტმა უკვე დაიწყო საკუთარი ლექციების უფასო დადება, ხო, საიტებზე. ანუ ფაქტობრივად ახლა ლექტორობა, რომელიც საქართველოს ესეთი ეს არის, ესეთი პატივცემული და განსაკუთრებული რამე, ანუ ცოტა ხანში ალბათ საერთოდ აზრი აღარ იქნება, იმიტომ რომ თუ შეგვიძლია თუ შეგვიძლია მოусმინო ნობელის პრემიის ლაურეატს, რომელიც ლექციას იყურს, რატომ უნდა მოусმინო ადამიანს, რომელიც საუკეთესო შემთხვევაში ნობელის პრემიის ლაურეატის წიგნი აქვს დაკითხული. ან ლექცია მოსმენ. ან ლექცია მოსმენ, ხო? ასე შემდეგ. ხო და ამიტომაც სანამ აი ესეთი დამოკიდებულება იქნება, ხო? და რა ხდება, ხო? იმაში ფაქტიურად ლექციის შინაარსი ჩვენთან არის დაკითხული შინაარსის მოყოლა. ეს ამას ყოველშვიდ ძალიან საინტერესო ფესვები აქვს და ძველი. ხო, აი და უკავშირდება თავის უფლებასაც რაღაც თქვენ დაბადებამდე. ეს გამეორება. ხო, თქვენ დაბადებამდე რა ხდებოდა? იყო ესეთი ისა. საზოგადოება ცოდნა. მოსკოვში კიდე რაღაც სხვა, რუსეთში კიდე სხვა რაღაცა ექნა. ეს ცოდნა ამათი ფუნქცია საბჭოთა კავშირის დროს იყო ეგრეთწოდებული ლიგბეზის, ანუ საგანმანათლებლო მუშაობის ჩატარება. დადიოდნენ რაიონებში და უყვებოდნენ რა ბევრ ამაზე რა, შეიძლება მოიყოლოთ საგარეო პოლიტიკაზე, შეიძლება იმას მოიყოლოთ. ეს ლექტორები იყვნენ ძალიან ისეთი რა, პატივცემული ხალხი. ან რაღაც გუგლის ფუნქციას ასრულებენ ადამიანები. უფრო ეს შეიძლება როგორც უფრო ეს იდეოლოგიური იმის გავრცელება, იდეოლოგიური. ხო, მაგრამ ნუ ესე იყო, იმათ რა არაფერი არ ცოდნა, წიგნებიც არ ქონდათ, ვიღაც ტიპი ჩავიდოდა, მეც კი ბავშვობაში ვდარ ვარ ეგეთ ლექციაზე. ძალიან საინტერესო იყო. ხო და ამ მხრივ. ხო და ეს არის, მეც მოვესწარი, მე ჩემ ბავშვობაში კიდე იყო ესეთ ისინი, ეს ტიპები მოდიოდნენ, უყვებოდნენ რაღაცებს და იყვნენ ძალიან დაფასებული ხალხი, რო ჩადიოდნენ. ამიტომაც მათთვის აი ამ ჩვენი რულარული მაცხოვრებლისათვის განათლებული ადამიანობა უკავშირდებოდა ლექტორობას, მოყოლას, მოყოლას, რაღაც ამბის მოყოლას და დღემდე ესე დარჩა. ეს დარჩა, ეს არავის არ შეუცვლია, იმიტომ რომ მე რა მოხდა ხო, ესე კიდე გაიზარდა უფრო, კიდე დიდი რაოდენობა ჩამოვიდა სოფლიდან ქალაქებში და შემდეგ ამათ ჩამოიტანეს ეს თავისი წარმოდგენები, მათ შორის ჩამოიტანეს ლექტორის ფიგურაც
რომელიც ზის, რომელიც რაღაცას რაღაც საიდანღაც იძებს რაღაცებს, ესე იგი და ცოდნასთან უკეთეს არის შემთხვევაში დაკავშირებული. საინტერესო ყובה. ხო, და საინტერესოა და ხო, ჩვენ ვიცით, მათთვის ეს ყველაფერი იყო და ამიტომაც ეს ლექტორის ფიგურა ფაქტურად არის ჩვენთან, ეს ლექტორობა სოფლიდან შემოსული ის არის, კულტურული ხატია, რომელიც ჯერ კიდევ ძალიან ყარად ზის ჩვენს იმაში და შემდეგ ეს უკვე გადადის იმაზე, გადადის აი ამ უნივერსიტეტების სახელზე, აი თქვენ რო თქვით, რომელსაც სასწავლო უნივერსიტეტები არსებობს, მაგიტომაც არსებობს, იმიტომ რომ ხალხის მოთხოვნილება, როდესაც ის უნივერსიტეტში მიდიან, ის არ არის, რომ დაუშვათ ისწავლონ რაღაცა მეთოდები. მოთხოვნილება არის, რომ რაღაცა მოისმინო ვიღაცისგან, რომელიც ყובה საინტერესო და რომელიც რაღაცას გააკეთებს და შემდეგ მათ წარმოადგენაში კარიერაც ეს არის, რომ მე რო დიდი გავიზრდები, მეც რაღაცა წავიკითხავ და მე რო მოყვები ლექციათა. და ეს რაღაცა თქვენც აპრიორულად სიმართლეს ნიშნავს ხოლმე ეს შეხება. ხო, როგორც ესე მაგას ნიშნავს, მაგრამ თავი ის არის, რომ ყובה საინტერესო რაც არის, ამას მეორე მხარეც აქვს, საბჭოთა კავშირში ეს აკადემია და ეს უნივერსიტეტები გაყოფილი იყო, ეს გაყვეს სადღაც იმის მერე. მეორე მსოფლიო ომის მერე, რომში მაგამდე საკეთებდნენ მაგას, მაგრამ აი რო ის გაეკეთებიათ. დაესუსტებიათ ისინი უნივერსიტეტები და შეეცადათ ეს მეცნიერები, რომლებიც მაინც ხო მეცნიერ ბერუთ თავისუფალი ადამიანია, ვიდრე უბრალოდ არამეცნიერი, შეეცადათ მეცნიერები რაღაც აი ამ კლავში მოექციათ. ამიტომ გაყვეს მეცნიერებათა აკადემია და ისინი სასწავლო დაწესებულებები და ფაქტობრივად თავიდან მე ეს არ გამოვიდა რა თქმა უნდა, იმიტომ ახლა სასწავლო კლევაც არის და მე გაუწეთ იგივე ხალხის ხო დუბლირება მოხდა. არა, დუბლირება მოხდა, უბრალოდ იყვნენ ინსტიტუტები, სადაც იგულისხმებოდა რომ მხოლოდ კვლევა მოდიოდა, იყვნენ უნივერსიტეტები, სადაც იგულისხმებოდა რომ კვლევა არ მოდიოდა, მაგრამ ბოლოს მაინც ისე მოხდა რომ მიცეს აი საბჭოთა კავშირში ამ ინსტიტუტებს სადოქტორო პროგრამები და უნივერსიტეტებში დაუშვეს კვლევა, იმიტომ რომ უბრალოდ არ გამოდის სხვანაირად, ეს სასწავლო დაწესებულებას სხვანაირად ვერ ვითარდება. მაგრამ ეს გაყოფა დღესაც არის ადამიანების თავებში. რო უნივერსიტეტში ჩვენ ქვეყანაში დღესაც არის. ხო და მაგას ვთქვა, დღესაც არის მეთქი. ხო და ალბათ უმეტეს ამიტომაც ეს წარმოადგენა რომ უნივერსიტეტში რა უნდა კვლევას ეს არის. ეს ბევრს ქონდა რა, აი მაგალითად ესეთი თავიდან კახაბენ უკიძემ რო დაიწყო იმასაც ესე წარმოადგენა ქონდა. მე შეცვალა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დაჭგვიანი ადამიანი იყო და ადვილად ერკვეოდა იმაში, როცა დაიწყო უკვე პროფესიული მუშაობა. სამსახურის უნივერსიტეტის ბაკალავრის დამთავრებული. ხო, როცა დაიწყო უკვე თვითონ სერიოზულად მუშაობა იმის განათლებაში, ნუ მიხდა რომ ეს მისი ისა. მისი წარმოადგენა რო კვლევა მაინდამაინც აუცილებელი არ არის, ეს არ არის რა პირიქით, რა აუცილებელია და ბოლოს უკვე ყველაფერს აკეთებდა იმისთვის რომ კვლევა ყოფილიყო იმაში, ორივეში აგრალურში ძლა იმაში. თავისუფლად. მაგრამ ნუ რაც არ უნდა იყოს, მოკლედ ეს არის ესეთი აი რაღაც ისინი რა, სვეტები რომელზეც დგას ჩვენი განათლებულობა. გარდა იმისა, რომ ცენტრალიზებული და ასე შემდეგ. ანუ გვიყვება ვიღაცა რაღაცას და ჩვენ გგონია რომ შემდეგ ეს უნდა გავიმეოროთ რაღაც ესე ამბების მოყოლა შესაბამისად რჩებით რაღაცა ერთი ხაზის ერთი ამასაც ისიც ეს როგორი რაღაცა იცით რომ ეს ჩვენთან გროტესკულად არის ყველაფერი მაგრამ ეს არ არის მარტო ჩვენი პრობლემა ესე იგი მის ლექციის და კვლევის ლექტორობის და კვლევის შესაბამისად არ არის მარტო ჩვენი პრობლემა დასავლეთშიც არის სერიოზულად ლამაზია წავიკითხე რაღაც ისინი სადღაც რომელიღაცა ჩატში ისინი ლაპარაკობდნენ პროფესორები ლაპარაკობდნენ და ეგეთი იდეა შემოაგდეს, რომ ყველაზე კარგათო მაშინ კი არ სწავლობ საგანსო, როცა სწავლობ, მაშინ სწავლობ, როცა ასწავლიო. ეს ძალიან ლამაზი გამოთქვა, მაგრამ ეს კატასტროფული გამოთქვა, იმიტომ რომ ასე ნიშნავს, ესე იგი ასწავლი რა, შენ არაფერი არ იცი, შედიხარ და ინსტრუმენტი რა, შენი სასწავლო ინსტრუმენტი რა, შენ კარგად ისწავლო რა, ნუ სისულელია, მაგრამ ეს ლამაზად. და ესე იგი ბევრის თავში ეს კარგად ზიის, რომ კი როგორ არის, შეიძლება არა ვარ ამის სპეციალისტი, მაგრამ რა, მე ხო ვიცი ლექციების კითხვა. და რაღაცა წავიკითხავ, შევალ და აი ამ პროცესში მე თვითონ მაინც ავიტვისებ ხო ლექციებს კითხულობ და ვისწავლე. ნუ სისულელია რა, იმიტომ რომ ყოველთვის არის და ყოველთვის დარჩება უნივერსიტეტში რომ დასწავლო ის რასაც იკვლევ. იმიტომ სხვანაირად არ გამოვა რა. ესე ხარ ისა პროფესიონალი ხარ მაშინ და მაშინ შეგვიძლია დასწავლო სხვა რაღაცა თუ კი იმაში მუშაობ და მუშაობ როგორც კვლევარი. ანუ საქართველოს ეს პრობლემაა, მე რა ქედა მოდი პლაგიატის პრობლემა, რომ პლაგიატი არ არის სირცხვილი, ეს აი ახაც იყო ხო სკანდალი ამასთანაც, ესე იგი ყველა უფრო ისეთი. არა და ექამდე ერთი კვირით ადრე მოხდა ესეთი საინტერესო ფაქტი ამერიკაში სამვარსკვლავიანი თუ არც ან ოთხვარსკვლავიანი გენერალი გახდა რიგითი იმის გამო, რომ 30 წლის მერე აღმოაჩინეს რომ თავისი სადიპლომო ჰქონდა პლაგიატი სასამართლო დაამტკიცა და გენერალი მთვარწების საზღვაო ძალების გენერალი ძალიან წარმატებული. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში მე მგონი იმას ვერ ჩამოვარდა, მაგრამ გაუშვეს უბრალოდ რა. ანუ პენსიაზე გაუშვეს როგორც. ხო, იმენა რეალურად ხო ოფიცრობა თუ ჩამოვარდა ხო? ჩვენთან ეს არა, ჩვენთან არა, ჩვენთან პირიქით რა, ესე იგი მე სულ არის ხელსაც ყოველი პლაგიატი. უმეტესობა ახლა რო შეიძლება კარგად რო შეამოტო, უბრალოდ ის არის. ყველა დისერტაციის დაცვა აუცილებლად ნიშნავს, რომ დაიცვება და მიღებული იქნება. ხო, ნუ ხო, აი მაგალითად ის არის, ხო, მაგალითად უმეტესობა უნივერსიტეტებში არ თხოვენ იმას, აი ამ რეიტინგულ ჟურნალებში სტატიებს გამოქვეყნებს. უმეტესობაში ესეა. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არანაირ გარანტი არ აქვს, რომ პლაგიატი არ არის დაცულ დისერტაციებში. იმიტომ საერთოდ შევამოწმოთ, ხო, დაუშვათ თარგმნილია. საერთოდ შევამოწმოთ. ვერც ამ
ნუ ქართულ ენაზე თორე თურმე ხო, შეიძლება ერთადერთი შემთხვევა არ ქართულ იმას ვერ შეამოწმებ თარგმანს. ხო ვერ თარგმანს ვერა თარგმანს ვერ ერთ ხო, შემთხვევაში ვერა ეს არის ის ხვრელი, სადაც ეს ქართველი ასე ვთქვათ, ლექტორები მიზრდებენ ადვილად, იმიტომ რომ ამის შემოწმება არის შეუძლებელი. ალბათ ოდესმე გახდება შესაძლებელი. აი ეს ხელოვნური ინტელექტი ისე ვითარდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს ამის შეუძლებელია და პლუს შენ თუ არა გაქვს ეს დაცვა, თუმცა შენ იცი რომ ხა შეუძლებელი ყველაფერს, მაგრამ თუ დავშვით რომელიმე ჟურნალმა, რომელს ალბათ რეიტინგი, რომელს ისა ინდექსი არის სიტყვაზე 2 ან 3 ან 1.5-ზე მან მიიღო სტატიას, ნიშნავს რომ ეს ადამიანი ნამდვილად არ არის პლაგიატი და ეს არის რაღაცნაირი დაცვა, მაგრამ იქ სადაც ამას არ ეთხოვეთ, არანაირი გარანტია არ გვაქვს, არ არის პლაგიატი. რეალურად ესეთი მარტივი გაძრომები სისტემას ამყარებს. როდესაც შენ როგორც ლექტორი, როგორც მასწავლებელი, როგორც პროფესორი იცი რომ რაღაც ხრი ხო ყველა ხვდება თვითონ ალბათ რომ არ არის ღირსი იმის რა რა ადგილსაც იკავებს. ხვდები რომ ესეთი ხა და ვიღაცა შენ ძლიერ და ეს სხვამაც იცის თქვა იგივე ბიუროკრატმა. შემდეგ მარტივად მოწყვლადი ხდები მისთვის ალბათ რა. ხო და რაც ხდება სინამდვილეში ესე შე თამამად შემდგომ მასწავლებლების შემთხვევაში. ხო, ანუ მე ეშინიათ იმასწავლებლებს ვთქვათ ბიუროკრატიის, რომლებიც თავის თავში დარწმუნებულები არ არიან. ხო და მე ხდება ამათი შეკრა ერთმანეთთან, ანუ ალიანსების გაკეთება და ამ შემთხვევაში ისინი შემდეგ უკვე იწყებენ ბრძოლას იმ ბაზინავდა, თქვენც მართლა რაღაცას იმსახურებ. შეიძლება და ეს ხდება ხოლმე, იმიტომ რომ არის ალიანსი ეს ხარისხის დაცემა იწევს ამ ალიანს სუსტებსა და ბიუროკრატიას შორის. და შემდეგ ეს უკვე თვითონ სისტემაზე მოქმედებს, შედეგზე მოქმედებს და ამ შემდეგ. იგივე რაც არის მასწავლებლებს, ხო მასწავლებლებს ამოცანა რა არის, ხო შეიძლება რაც არ უნდა წერო რომ შენ და ლიბერალური ღირებულება არ ცოლდა რაღაც, რადგან უნდა არ ცოლოს იმასწავლებლებს ლიბერალური ღირებულება, როცა თვითონ ცხოვრობს აბსოლუტურად არალიბერალურ გარემოში, ხო? როცა თვითონ ფაქტობრივად არის იმაში, ვიღაცის იმაზეა დამოკიდებული ერთი რაღაცა ეს ხელის მოწერაზე გაუშვებენ თუ არ გაუშვებენ სამსახურიდან. აი რა ლიბერალური ღირებულება უნდა გაავრცელოს და რაში რა უნდა ქნას, ხო? პირიქით მასწავლებელი მე როგორც ვიცი, ეგ ძირითადად ესე იგი ცდილობენ, ну, გულშველაც ცდილობენ, რომ ასწავლონ ბავშვებს, რომ ეს არის რა, არის აქტიური მაინდამაინც რა, სოციალურად და არანაირად. იმიტომ რომ ეუბნებიან რომ ვიცი რა, ცხოვრება ასეთი და რა გინდა თავს გაიფუჭებ, ხა ყველას მოგუსმენია ხო ეგეთი რაღაც. ამიტომ პირიქით რა. მიუხედავად იმისა, რომ სიტყვაზე ეროვნული სასწავლებლის გეგმები ჩამოყალიბება მიზნები მართლა მოძველებულია, ფაქტიურად პირიქით ხდება ამ სისტემაში. რეალურად არასდროს სერიოზული ნაბიჯი ამ ხრივ არ გადაგა. არა, ასე საყოფელად თვითონ სისტემა, თვით ანუ იმდენად ის კი არ ახდენს მოსწავლეზე ზემოქმედებას დაუშვათ ის რას კითხულობს სახელმწიფოებში, არას უსმენს იმაში, ხო? გაკვეთილზე საცხოვრობს ის ახდენს მნიშვნელობას, საცხოვრობს საშინელ სუპერცენტრალიზებულ სისტემაში. და შესაბამისად ჩვენ გამოყავს სუპერცენტრალიზებული ფაქტიურად ესე ფაქტიურად ეს არის სისტემა რომელიც ხელს უწყობს დაქვემდებარებული ხალხის მომდების აღსდას. რეალურად ამ ყველაფრის დაძლევა შესაძლებელია და უნდა აღნიშნოთ თუ ყავს ჩვენ ღირსეული მასწავლებლებიც, აი მაგალითად ლადო აფხაზო რომელმაც შეძლო რომ სკოლაში თავარი არიან მოსწავლეები. ხო მაგრამ პოლიტიკას განსაზღვრული მაგრამ ეს არის ხო რაღაც გმირული? კი, გმირული, თან ეს იმიტომ შეძლო რომ თვითონ ის არ იყო დამოკიდებული ამ სკოლაზე. ბატონო დამოკიდებელი იყო სისტემიდან, ანუ მას შეეძლო ყოველთვის მიაღწია ამას, რომ იყო სისტემისგან დამოკიდებელი, ამიტომ სისტემა მასზე შემოსავლის კუთხე. ხო, შემოსავლის კუთხე და ამიტომ სისტემა მას ვერ ემოშება, ვერ ჩაგრავს სისტემა, იმიტომ რომ არ ეუბნება რომ აი ხა შენ ესე მოიქცე თორე ნახე რა, არ აინტერესებს და შეიძლება მას შეუძლია მოიქცეს თავისუფლად. და ასწავლოს კიდე თავის სკოლის მოსწავლეს, მაგრამ რამდენი მასწავლებელი ესეც საქართველოს რომელსაც შეუძლია რომ თავის თავზე იგივე თქვა. ფაქტიურად ძალიან ცოტა რა, ფაქტიურად არ არის. ამიტომ ესენი არიან ხალხი რომელიც აცვლებს თავისუფლებას და კრიტიკულ აზროვნებას არა სისტემისგან, მაგრამ სისტემის საწინააღმდეგოდ. ასე რომ ლადოს მაგალითი კარგია იმაზე, რომ შეიძლება ამ სისტემაშიც იყოს ვიღაცა. ანუ შესაძლებელია ამის. ხო, მაგრამ რო არ ვთქვა რომ აი შეიძლება იქნება ჩვენ არ შეგვიძლია ეს. არა, შესაძლებელია, მაგრამ ეს არის დამოკიდებული ძალიან კონკრეტულ ადამიანზე, მის პირობებზე და ამას სისტემა ხელს არ უწყობს. სისტემაში ეს არის შეუძლებელი. სისტემის გარეთ ეს არის შესაძლებელი, კი, თუ კი ადამიანი არ არის ჩამოკიდებული და არ არის გამყარებული ამ სისტემაში, მაშინ ამის გაკეთება შეუძლებელია, მაგრამ ესეთი ადამიანი ძალიან ცოტა. რეალურად ჩვენ ამბობთ რომ არ ყავს თავისუფალი მასწავლებლები. ჩვენ თავისუფალი მასწავლებელი შეიძლება ყავს. რამდენიმე, ანუ ზოგადად ძალიან ბევრი დარწმუნებულია, რომ ცოტა ესენი სკოლაში შედიან, განსაკუთრებით უნივერსიტეტებში დამთავრების მერე, მათ ბევრი კარგი რამის გაკეთება უნდა, იმიტომ რომ დავუშვათ ახლა ასე თუ ისე ამებში უნივერსიტეტებში რაღაცა სწავლობენ, ხო? მაგრამ რო შედიან, აქ ხდება ისეთი სისტემა ხდება, სადაც შეუძლებელია თავისუფალი იყო. ამიტომ სისტემა არ უწყობს ხოლმე თავისუფლებას არანაირად. და პირიქით თუ გინდა რამენაირად თავისუფლება გაჩნდეს სისტემაში და ადამიანები იყვნენ ბედნიერები და მასწავლებლები იყვნენ ბედნიერები და ამცანად კონდექსტ ბავშვები უნდა მიაღწიონ ბედნიერებას. ამ შემთხვევაში ერთადერთი გამოსავალი არის, რომ სისტემის ძალიან რადიკალური დეცენტრალიზაცია უნდა მოხდეს.
აი ჩემი მეგობრებისგან მომისმენია ვინებიც ვინც მუშაობენ საჯარო სკოლაში, რომ აი მათ არ ყოფნით ხოლმე ხშირად კრიტიკული მასა თავისუფლად მოაზროვნე მასწავლებლებს, რომ დაძლიონ სხვა დანარჩენი, ასე ვთქვათ, აი ძველი სისტემის მასწავლებლების აზრები, რომ შემდეგ უფრო თავისუფალი გახადოს სწავლება, უფრო საინტერესო გახადოს სწავლება, ვთქვათ. აი ამობენ ხოლმე, რომ სულ ალბათ სკოლაში ვართ 3-4 საჯარო სკოლებში მაქვს საუბარი, ვინც რაღაცა ახლებურად თანამედროვე აზროვნებს ვაძლევთ თავისუფლებას, რომ რაღაც ახალზე ვილაპარაკოთ და სამწუხაროდ, ანუ მეორე მხარე, რაც თქვენ თვითონ ბიუროკრატია თავისი ალიანსი იმხელა, რომ ვერ ვერევით. და ხშირად ამახვენ, რომ კიდევ ალბათ რო იყოს 4-5 ადამიანი ჩვენნაირად, ვინც ფიქრობს, შეიძლებოდა რომ რაღაცნაირად დაგვეძლია. თქვენ არ როგორ ვიცი, ფიქრობთ? არ ვიცი, მე მგონი ამის გაკეთება ძალიან ძნელი იქნებოდა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში სისტემა დაიწყებდა მათ წინააღმდეგ მუშაობას და იმიტომ რომ ეს უმეტესობა ეს ადამიანები იმიტომ კი არ უნდათ იყვნენ ბავშვებს. კარგი რაღაცები ასწავლონ და კარგი მასწავლებლები იყვნენ, იმიტომ რომ მათ გაანკარგათ იციან რომ ამაზე ძალიან დიდი ის მოუწევთ. ანგარიშვალდებულება სახელმწიფოს მიმართ, რომელსაც შეიძლება რაღაცა ეს ან ყველაზე ცუდად იმოქმედ, ან უბრალოდ აღარ უნდათ რა, იმიტომ რომ მათ ისინი ვერ დაუმტკიცებენ. ახლა წარმოიდგინეთ, ვითარება რო იყოს, როდესაც ისინი უმტკიცებენ მშობლებს, რომ ეს კარგია თქვენი შვილებისთვის, მოდი გავაკეთოთ და რამხელა განსხვავებაა, ხო? დაუშვათ, როცა უმტკიცებ ვიღაცა სამინისტროში, რომ ეს კარგია ბავშვებისათვის, როდესაც ის სამინისტროში ბიუროკრატი ფიქრობს იმაზე, რომ რამე ისეთი უფლება არ მისცეს, რომ მეორე მოხსნა. ხო, ეს ძალიან მარტივი სისტემაა, რომელიც ან ეშინია გადაწყვეტილების მიღების ხო რამე არ შეეშალოს და ამის გამო მას არ ხო, მოთხოვნას. მაგით, იმიტომ რომ ის არ არის, ანუ ეს ტიპი, ვისაც ის ელაპარაკება ეს განვითარებაზე კი არა, ორიენტირებული, ის ორიენტირებულია საკუთარ სამუშაო ადგილის შენარჩუნებაზე და იმაზე, რომ არაფერი ცუდი არ მოხდეს, რომ მე რაღაცა საყოველთაო არ უთხრა, რა ვიცი, ხელფასზე არ დაუკლონ, არ დააქვეით, რა ვიცი, 1000 რამე შეიძლება მოხდეს, ხო, ამ სისტემაში. ამიტომაც ამ სისტემაში პრინციპულად შეუძლებელია, ანუ რაც არ უნდა იცოდნენ, ხო, ეხლა რაღაც ახალი ის დაიწყო, ხო, განათლების სამინისტრო აკეთებს იმას. საკეთებს ამ ახალი სკოლის პროექტურად მოძრავი ახალი, ჯგუფებით, ხო, ახალი, ხო. ახალი სკოლის ისევ იმუშავებ, ისევ ეს არის აღებული. კი, ეგეთი სისტემა მუშაობს, მაგრამ ეგეთი სისტემა მუშაობს დეცენტრალიზებულ სისტემებში. მე ეს არ არის დავუშვათ მთელ ქვეყნის იმაზე. კი, შეიძლება საქართველოს, ამერიკის, რომელიც ათის ხელაა. კი, მაგრამ იმისთვის ხო ერთგვაროვანი კულტურული და სამეურნეო ტიპებია და საქართველოს, როდესაც ძალიან შენ ხო, განსხვავებულია. ხო, და თუნდაც საქართველოს აჭარა და კახეთი ერთმანეთს. აჭარა კახეთი რა ვიცი, სვანეთი, ეს ხე მილიონის არის, ხო, მილიონი სხვა ტიპის ის არსებობს, ხო? წარმოდგენების მქონე ხალხი არსებობს. ხო, და როდესაც ამას ცენტრალიზებულად აკეთებ, როდესაც გონია რომ ერთი ისა, ესე იგი, ერთი პრინციპი არის აბსოლუტურად მართალი და ყველა დანარჩენი პრინციპი მილიონია, ხო? ესე იგი, რაც რუსთავაზე მუშაობს, იგივე მუშაობს ხულოში, როცა გონია. ხო, ეს რო გონია, ეგ არაფერი არ გამოვა მაგისაგან, რა. რაც არ უნდა, წარმატებული მოდელი იყოს სკოლის განვითარების, იმიტომ რომ ისე ვიმეორებ, რომ ესე იგი, წარმატებულები მხოლოდ ცენტრალიზებული სისტემები არიან. ზოგადად წარმატებული, ხო, თუ შეიძლება რაღაცა იყოს, ხო? აი მაგალითად, როდესაც იმაზე სინგაპური მოყვა ხშირად, ესე იგი, ცენტრალიზაციის მოხდა, ნუ ჯერ ერთი უნდა გაიცვალოს ტერიტორია. ეს რა ვიცი, რამ ხელა, ხო, მეგონი ერთი დიდი ქალაქი. ბათუმის ხელა მეგონი საერთოდ რა, ხო, დიდი ქალაქია ეს ერთი. და მეორე არ არის სინგაპური ისე წარმატებული ყველა იმაში, განსაკუთრებით აი იმაში, ჰუმანიტარულ და სოციალურ მეცნიერებებში, როგორც დავშვათ საუბრის ყოველში და მათემატიკაში და ფიზიკაში, ამიტომ ყოველთვის ანუ კარგად რომ ჩაიხედოთ, ესე იგი, არც ერთი ცენტრალიზებული სისტემა არ არის ხო, და თან სინგაპური მუშაობს როგორც კორპორაცია. ხო, და ეს კორპორაციაში სხვა არის, ხო, მაგალითად იქ ისეთია, ნუ ვერც გაიგებ, იმიტომ რომ მაგალითად იქ განათლების სამინისტროს თანამშრომლები ვალდებულები არიან რასაც სკოლაში და ასე შემდეგ. ანუ ის არ არის გაყოფილი ესე რა, კორპორაციული მართვა უფროა. ხო, ამიტომაც ესე კარგად თუ ჩაიხედო, ყველა ცენტრალური სისტემა არის წარუმატებელი აბსოლუტურად ყოველგვარი გამონაკლისის გარეშე. ხო, ანუ ამიტომ ეხლა ეს ჩვენი ეს არის რა, ჩვენი არჩევანია და ჩვენ ამას უყურებ და ვიტანთ, იმიტომ რომ პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ხო, როგორ მოვიგებ არჩევნებს, ისეთ მასშტაბური არ ექნება ჩვენ დაქვემდებარებაში. საბოლოო ჯამში ეს ზირო გეიმის ამბავი არის, იმიტომ რომ მე თვითონ პოლიტიკოსებსაც უკან უბრუნდებით, იმიტომ რომ დღესაც ეს მასშტაბები ადგებიან და ერთად მიცემენ ხვას, ხვას როგორ მოხდა, ხო? ერთად მიცემენ ხვას იმის მოწინააღმდეგე და შემდეგ უკვე ისმევა და დაიწყებს ის მოწინააღმდეგე და დაიწყებს იმის ფიქრს, რომ აი რა კარგია მასშტაბები ეს მოხდა ვარდების რევოლუციის დროსაც. ხო, მაშინაც ესე მოხდა 2000 იმაში 13-14 წელს ესე მოხდა. ზოგადად ეს ხდება ხოლმე, მაგრამ აი რაღაცა ვადა არის, სადაც ეს მუშაობს, ესეთი დამოკიდებულება. იმიტომ რომ ის არის, არავის არ ვაკეთებ პირად შეურაცხყოფას, მაგრამ მე ძალიან კარგად მესმის, სად მიდიან, საითკენ მიემართებიან ეს პოლიტიკოსები, როგორც მასა ქართ, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ხო ყველაფერი სახელმწიფოსია. ანუ თქვენი საკუთარი მიწის მიწაც 35 სანტიმეტრ ქვემოთ. ის სახელმწიფო თქვენი არა, ის სახელმწიფოსია, ხო და ნახე თქვენი პოსტი მაგის შესახებ. ხო და ისეთი ხიბლია რა ძალიან დიდი პოლიტიკოსებისათვის, რომ უცებ რაღაც არჩევნები მოხდება და უცებ გახდება ამ ხელა იმის პრობლემა. კი, დროებით, მაგრამ მაინც. ხო და ნუ ისეთია რა, ძალიან დიდი ხიბლია და დეცენტრალიზაცია სწორედ ამას უშლის ხელს.
სიტყვაზე ის მიწა იმ ადამიანის არის რა, თავიდან ბოლომდე. იქ ის არის ცენტრალური ხელისუფლება, ვერ შევა დებართვის გარეშე დავშვათ რეგიონში და ამავდროულად და ამავდროულად რა, ბევრი ბევრი რაღაცა რაც პოლიტიკოს აღარ უჩენს ამ ხელა ხიბს, რა შენ მოტე არჩევნებს თუ გამოდი და აი ამ ხელა ქვეყნის პატრონი ხდები დავშვათ 4 წელი. ხო ეს აღარ არის, ამის ხიბლი აღარ ექნება და პოლიტიკოსები საბოლოო ჯამში იქნებიან ისინი, რაც მართლა უნდა რაღაცა შეცვალოს და რაღაცა გააკეთოს რა. მეტნაკლებად რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა აი ესეთ სისტემაში როგორც საქართველოს, ეს აბსოლუტური ხიბლია პოლიტიკოსებისთვის და ფიქრობს რომ ხო აი ეს არის რა. ყველა ხო ფიქრობს აი ჩვენ არ ქვეყნებში რომ მან ის იმ შეცდომებს არ დაუშვებს და უკვე რა წინამ დაუშვა და ზე შემდეგ ზუსტად იგივე ზუსტად იგივე ეს მარტო ჩვენთან არა ალბათ ხოლმე არა ყველგან იქნება რა იქ სისტემები არის სისტემები არ აძლევენ საშუალებას რომ აი ესეთ დიდი შეცდომები დაუშვებს რა და ბოლოს იგივე კითხვა ესე გავიმეორო დავიწყეთ იქიდან რომ თავისუფალია თუ არა ადამიანი ჩვენთან ანუ განათლება აძლევს თუ არა თავისუფლების საშუალებას და თქვით რომ დეცენტრალიზაცია არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. თვლით თუ არა რომ იმ შემთხვევაში თუ სახელმწიფო დაიწყებს დეცენტრალიზაციას. როგორც, ნუ, სკოლების, საჯარო სკოლების, ასევე უნივერსიტეტების. იქნება თუ არა ეს ერთ-ერთი დიდი მთავარი ნაბიჯი იმისკენ რომ გათავისუფლდეს ასე ვთქვა ადამიანიც ქვეყანაში. შაბლონ ჯამში ეს მოქალაქე დაწყებული მოსწავლე და შემდეგ სტუდენტი და შემდეგ შემდგარი. დეცენტრალიზაცია ხო ცალკე იმისი შეუძლებელია, ცალკე განათლების სისტემას, იმიტომ რომ იქ უნდა იყოს ის რომ იმას რეგიონს თუ რაის უნდა ქონდეს საკუთარი ფული. ამიტომ იქ უნდა იყოს ლაპარაკი იმაზე რომ საკუთრება უნდა გადაეცეს იმას. ეხლა სულ არის ახ ბოლო რეფორმა რო გააკეთეს და ბევრი რო იხმაროს, აღმოჩნდა რომ მხოლოდ 2% გადაცეს იმისი. აი ამ ესე იგი ქონდება სახელმწიფო ქონდების იმას რეგიონში. სხვათაშორის გერმანია არის კაი ესეთი ძალიან ესეთი მაგალითი დეცენტრალიზაციის. გერმანია, საფრანგეთი, ამერიკული შეერთებული შტატები ყველაზე კარგი მაგალითია და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ნიშნავს იმას რომ უნდა მოხდეს ქონების დაბრუნება იმისთვის. რეგიონებისათვის უნდა იყოს ფინანსური რეფორმა, რომელიც ფულს დატოვებს იმაში რეგიონში. და შეიძლება ეს ისა გავლილი გზებია. ჩვენ პოლიტიკოსები მაინც ცდილობენ, რომ მოდი იქნება რაღაცა კაი გამომივიდეს ცენტრალიზებულ სისტემაში და არაფერი არ გამოვა, იმიტომ რომ არასოდეს არაფერი კაი არ გამოსულა ცენტრალიზებულ სისტემაში. ცოტა სასაცილოა ისიც, რომ ყველა მთავრობის ესე ვთქვათ და მინისტრის ესე ვთქვათ განათლების მინისტრის პირველი ესე განცხადება რომ ჩვენ დავიწყებთ დეცენტრალიზაციას. ხო, თან დაბრუნებული მინისტრებისაც, ანუ მიდიან და იწყებენ და რუბრუნდებიან მეერეც მაშინაც ამბობენ რა, ეხლა ჩვენ თავი ამბობთ დეცენტრალიზაცია. ძალიან დიდი მადლობა მოკლედ მოგზაურობისათვის, სტუმრობისათვის და გისურვებთ წარმატებებს. მადლობა თქვენსაც. მომავალშიც იმედი გვაქვს რომ გვეწვევით კიდევ ერთხელ. იმედი, მადლობა.